გადაცემას ვიწყებთ რამდენიმე წუთის წინ გავრცელებული ინფორმაციით, საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 3.3%-ამდე შეომცირა. Ინფორმაციისთვის სავალუტო ფონდი 2021 წელს საქართველოს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლას 4.3%-ამდე ელოდებოდა, ახალი პროგნოზით კი 3.3% იქნება. Ამ პირობებში ირაკლი ღარიბაშვილის გუნდი ქვეყნის განვითარების და რეფორმების საბჭოს ქმნის და საქართველოს განვითარების 10 წლიან გეგმაზე მუშაობას იწყებს. მთავრობის დადგენილებით საბჭოში შედის მინისტრთა კაბინეტის სრული შემადგენლობით, საჭიროების შემთხვევაში კი რეფორმირების საბჭო შექმნის სამუშაო ჯგუფებს და მოიწვევს ექსპერტებს და კერძო სექტორის წარმომადგენლებს. ურჩევდი, რომ შემდეგი 10 წლის კი არა 10 თვის გეგმაზე იმუშავენ, ასე ეხმაურება თბილისის ცენტრალის დირექტორი ღარიბაშვილის იდეას, თუმცა ბიზნესის წარმომადგენლებს განსხვავებული შეფასებები აქვთ. Salome Tsvarishyulma მოისმინა ბიზნესის მოსაზრებები სალომის აღმოჩნდეს. საღამოშიდობის და 10 წლიანი გეგმის პირველადი დოკუმენტი რეფორმირების საბჭომ 31 მაისამდე უნდა შეიმუშაოს და მთავრობას წარუდგინოს და თუ საბჭოს შემადგენლობას გადავხედათ, რომელშიც ძირითადად სწორედ მთავრობის წევრები შედიან, გამოდის მთავრობამ საკუთარი ნამუშევარი თავადვე უნდა შეაფასოს, თუმცა სამართლიანობისთვის ის უნდა ვთქვათ, რომ რეფორმირების საბჭოში მიწვეული იქნებიან პარლამენტარებიც, ეროვნული ბანკის პრეზიდენტიც, თბილისის მერიც და ასე შემდეგ. Საინტერესოა ისიც, რომ თავრობამ 10 წლიანი გეგმის შემუშავება პანდემიურ პერიოდში გადაწყვიტა. ეს იმ დროს, როცა ხელისუფლებას არც კრიზისული და არც პოსტკრიზისული გეგმა არ აქვს წარმოდგენილი. სწორედ ამიტომ სკეპტიკურად უყურებს 10 წლიანი გეგმის შემუშავებას თბილისის ცენტრალის დირექტორი. კითხვა, რომელიც ახლა ცოტა ისე იუმორით გაგვიჩნდა, აი 2025 წლის შემოდგომაზე მაგალითად ლარის რა პროგნოზი იქნება, მაგეგნის მიხედვით თუ ვინმე ამის პროჯექშენის გაკეთება შეძლოს, ალბათ კარგი იქნება. სერიოზულად არ უყურებ ამას, მოდი პირდაპირ ვთქვათ, იმიტომ რომ დღევანდელ ვითარებაში რაიმეს პროგნოზირება მაგვადით აბსოლუტურად წარმოუდგენელი არის. ის კი არა, ვფიქრობ, ისეთი საერთაშორისო ინსტიტუტები, როგორც არის მსოფლიო ბანკი, IMF და EBRD, ეგენიც კი ერიდებიან დღეს თავისი პროგნოზის დადებას. მე ურჩევდი, რომ შემდეგი 10 წლის გეგმა კი არა, 10 თვის გეგმაზე იმუშაონ, უფრო უპრიანე იქნება, რაც თვენახევარში უფრო რეალურად მოსამზადებადი არის. გეგმის არ ქონას გეგმის შემუშავება ჯობია, ასე ეხმაურება პრემიერ ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივას კომპანია დიოს დამფუძნებელი. თამაზ დაუშვით მიაჩნია, რომ 10 წლიანი გეგმის შემუშავება მნიშვნელოვანია, რათა ქვეყანას ჰქონდეს არჩეული სტრატეგია და მისი კურსი დამოკიდებული არ იყოს კონკრეტულ პრემიერ-მინისტრებზე. ფიქრობ, რომ გეგმას უნდა გქონდეს ასეთი სახე, მოკლევადიან პერიოდზე გათვლილი, რაღაცა ნაწილი საშუალოვარიან და გრძელვადიან პერიოდზე. რა თქმა უნდა, მოსავალი წერტილი უნდა იყოს, ეს არის ეკონომიკური წინსვლა, ეკონომიკური ზრდა, მიზნები უნდა იყოს მარტივი. თქვათ ასეთი, რომ აქედან 10 წელიწადში საქართველოში ცხოვრების დონა უნდა იყოს 3-ჯერ უფრო მაღალი, ხო? და უნდა გაუსწორდეს, თქვათ, რაღაცა პარამეტრს, თქვათ, ევროპის რომელიღაცა ქვეყანას. Pandemიური წლის მიუხედავად TBC-ის მთავარი ეკონომისტი მიიჩნევს, რომ გრძელვადიან გეგმებზე მუშაობის რესურსი სულ არის. ოთარ ნადარაია ამბობს, რომ კარგი იქნება განისაზღვროს პრიორიტეტული მიმართულებები და ხელი შეეწყოს ახალი დარგების განვითარებას. ასევე აქცენტები გაკეთდეს განათლებაზე, შრომითი ბაზრის განვითარებაზე და იმაზე, რომ ადამიანებს ქვეყანაში დარჩენა შეეძლოთ და ამის სურვილი ჰქონდეთ და არა ემიგრაციაში წასვლა ერჩივათ. იგივე ტურიზმის თემა, ხო ვთქვათ, მაგალითად მე არ ვთვლი, რომ ტურიზმი ამოწურა საქართველოში თავისი როლი, იმიტომ რომ ზრდის ტურიზმს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და ალბათ თავი დარგი იქნება კიდევაც, მაგრამ კითხვა რომ ანუ მომდევნო 10 წელიწადში მაგალითად კიდევ უფრო მეტად უნდა წავახალისოთ ტურიზმი, თუ მაგალითად სხვა დარგებზე ვფიქროთ, ხო? შეგვიძლია რამდენიმე ახალი ინდუსტრია რეალურად, რომელიც იქნება ახალი ზრდის მაუძრავებელი, რა თქმა უნდა იმ სექტორებთან ერთად, რომელიც ჩვენისაც გვაქვს. სხვათა შორის ქვეყნის გრძელვადიანი განვითარების გეგმის შემუშავებაზე ქართული ოცნების ყოფილი თავმჯდომარე და ყოფილი პრემიერი ბიძინა ივანიშვილიც საუბრობდა. 2018 წელს ივანიშვილმა განაცხადა, რომ მისი მიზანი იყო 2030 წლისთვის მშპ ერთსულ მოსახლეზე გასამაგებულიყო და 12.000 დოლარისთვის გადაიჭარბებინა, თუმცა დღევანდელი გადასახედიდან, როცა სახეზე არათუ ზრდა არამედ შემცირება გვაქვს, ეს მსუბუქად რომ თქვა რთული წარმოსადგენია. რას ჩაწერს ირაკლი ღარიბაშვილი 10 წლიანი განვითარების გეგმაში და იქნება თუ არა კონკრეტული სამიზნე მაჩვენებლები, თუნდაც ეკონომიკის ზრდის მიმართულებით, ის გადაგვრჩენია პირველად დოკუმენტს და 31 მაისს დაველოდოთ. ბექა. მადლობა სალომე ცხვარიშვილს, რომელმაც მთავრობის გეგმებზე ისაუბრა უწყებათა შორისი საბჭოს ჩამოყალიბების შესახებ.